საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო, კიდევ ერთი საღამო, ოღონდ ძალიან ცხელი საღამო მეგონი მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვენთან ცოტა გრილა, მაგრამ იმედია რომ დღეს ცხელი ბურთები გვექნება და ძალიან ბევრი თქვენთაგანი გაიხარებს და ბევრ ფულსაც მოიგებს. სანამ დავიწყებთ, დღეს სტივ მორსის დაბადების დღეა მეგობრებო, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და გამოჩენილი როკ გიტარისტის, რომელიც ფიუჟენ როკში, გლემ როკში, ჰარდ როკში მოღვაწეობდა და ძალიან დიდი პერიოდი ის თვით Deep Purple-ის წევრი იყო და Blackmore-ი შეცვალა ერთი გარკვეული პერიოდი სტივ მორსმა. მოკლედ სტივ მორსის დაბადების დღეა დღეს და დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2472 ტირაჟი 158 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი თქვენი და 36000 ლარზე მეტი თქვენი მეორე კატეგორია. 3 2 1 აბა დღევანდელი საღამო ორშაბათისა, ვნახოთ როგორ დასრულდება ჩვენი გათამაშების ამბავში. აუცილებელი ბურთები გვექნება ხუთი. მაგრამ ლოტოტრონ, აბა რა არის ეს დღეები დიდი ხანია სხვათა შორის არ ყოფილა ოქროს ბურთი და იქნებ რაღაცა ინამუსო ისინდისო არ ვიცი რა შეგილოცოთ უკვე. პირველი ბურთი ჩამოგორდა და ის არის რვიანი 2472 ტირაჟი. დავიწყეთ რვიანით მეგობრებო. მეორე ბურთს ველოდებით და ოქროს ბურთი! ჰა ლა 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 ლა. ეგრე რა? ვახ, ბიჯოს ოქროს ბურთი გვაქვს მეგობრებო. ძალიან მაგარი ამბავია, ესე იგი, იცით ხო წესები ძალიან კარგად. ახლა თუ ხუთივე ბურთი დაემთხვა ბილეთში ან მეტსაც გეტყვით და არის ესეთი იშვიათი გამონაკლისობა ბილეთებში, ჯეკპოტი გათამაშდება. მეორე ბურთი 15, 8 და 15 უკვე არის ოქროს ბურთთან ერთად თავისთავად. ველოდებით შემდეგ ბურთს, აბა. შემდეგი ბურთი ყველაზე ზემოთ რომ არის იგი 35-იც გვაქვს დღეს, 8, 15, 35, აბა. აბა, კომბინაციაში მეოთხე ბურთი. ესეც სადღაც სამიანით იწყება უეჭველი. 33-ია, დავინახე 33 არის 2472 ტირაჟში და ველოდებით აი ახლა უკვე დღევანდელი კომბინაციის ბოლო ბურთს. 22, 22, 22-მა დაასრულა 2472 ოქროს ბურთიანი ტირაჟი და გადავიმეოროთ, აბა კიდევ ერთხელ საბოლოო კომბინაცია წავიდა, ჰოპა, 8, 15, 35, 33, 22 და ოქროს ბურთი. 8, 15, 35, 33, 22 და ოქროს ბურთი მეგობრებო, ველოდებით შედეგებს, რა მაგარი იქნება, დღეს რო გათამაშდა ჯეკპოტი რა მაგარი იქნება 158 000 ლარზე მეტი. მანამდე ცოტა დავმშვიდდეთ და ლოტო.გ გამოვაცხადოთ ისე, როგორც უყვარს ხოლმე ლოტო.გ-ს. დიახ, გართობის საიტი, ასევე პატარა ვერიფიკაცია და თქვენთან არის ლოტო.გ, ონლაინ ბილეთებიც შეგიძლიათ შეიძინოთ, როგორც 5.35-ის, ასევე 6.42-ის, 6.42-ის მორიგი გათამაშება ხვალ რუსთავი 2-ზე გელით იცით თქვენ ეს ამბავი. და ნუ ჩვენ რო ყოველ საღამოს ვართ, კი იცით ჩვენთან 158 000 ლარზე მეტია ჯეკპოტი და 615 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და ორი თქვენთაგანი იყო ერთი ბურთით ჯეკპოტთან, მაგრამ სამწუხაროდ ვერ და ორმა თქვენთაგანმა მესამე კატეგორია დღეს დაისაკუთრა. ასეთი ამბავი იყო დღეს. გვიხარია ლოტოტრონ რომ ოქროს ბურთია, ხვალაც მე ვარ და აბა ხვალაც ვნახოთ ამოვაგორებ თუ არა ოქროს ბურთს. მოკლედ ყველას მოგება.